მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მოგესალმებით, როგორ ხართ, როგორი დღე გაქვთ, ხომ ხართ ყველანი კარგად. მოგიკითხავთ ყველას სათითაოდ დიდი დიდი სიყვარულით ლოყებზე კოცნით. ჩვენთან მოღრმული ამინდია და რა არის იცით, შუქი მაქვს ანთებული. ჩამობნელ და იქუხა, რა ვიცი, მეგონა ეხა რომ დაანგრევდა აქაურობას, ისეთი ქარი ამოვარდა რაღაცნაირი და ხუთი წუთიც არ გაგრძელებულა, ის არის რა ქვია, ჩაწყნარ და დამშვიდა ამინდი. ნიავი აღარ იძლევს, ჩამოცხადა რა ვიცი, ერთ სიტყვით რაღაცნაირი უაზრო დღეა ჩვენსკენ, მეგობრებო. თქვენსკენ როგორი დღეა, როგორი დღე გაქვთ? შემოკარგებო, ხომ ხართ ყველანი კარგად? ეხლა მე უცბად ყავას მოვიდოღებ, თან მინდა რომ ერთიორიოდე სიტყვით თქვა, რა იცი, ამაზე ერთხმა დამიკომენტარო, ხო არ გაგიტყდაო ეს ყავის მოსადოღებელი? არა მეგობრებო, მავიწყდება ხოლმე, მიჩვეული რო ვარ იმ იმასე დენის მოსადუღებელზე, მიჩვეული რო ვარ ხო, ეს დამავიწყდა იმ დღეს, რომ ამითი მომედუღებინა გემრიელი ყავა ხო და ეხლა მოვადუღებდა. ძალიან მაგარ რამზე უნდა გესაუბროთ, ანუ პატარა რაღაცა ინფორმაციასავით მოგაწოდოთ. ერთი წუთით ზოგადად გეტყვით ახლა საქმის ქვეშ. აი რამის გავ, ეხლა რამის მართლა გავტეხე რა, ხო ხედავთ. ერთი წუთით ეს გავისწორო. ხო, ჯერ მინდა ჩემს გეგმებზე გესაუბროთ, რა მაქვს დაგეგმილი, რა სვაპირებ. როგორც ხედავთ, მე წონაში ვარ დაკლებული, ნახეთ, შეხედეთ ადამიანი როგორ იცვლება, ხო ხდებით რა, აღარც ღიბი მაქვს, აღარც არაფერი, კიდე უფრო ჩავდგები ფორმაში. ხო და ამასთან დაკავშირებით უნდა გითხრათ, რა გეგმები მაქვს, რაღაცეები დავგეგმეთ შემეგურათ და მინდა რომ თქვენს გაგიზიაროთ. მერე უნდა გესაუბროთ ჩემს კომენტარებთან დაკავშირებით, მინდა რომ ვისაუბრო, ზოგადი ინფორმაცია მოგაწოდოთ, რა ხდება, როგორ, რანაირად ყველაფერი საქმის კურსში ჩაგაყენებთ მეგობრებო, მინდა რომ ყველაფერი იცოდეთ. აი ასე დავიწყებ, მოდით ჯერ იქიდან, რომ რადგანაც ახლა უფრო მეტი სტიმული მომეცა იმისა, როცა დავიკელი უკვე წონაში ხო დავიკელი და თავისთავად ახლა ბუნებრივია რომ ადამიანი როცა შედეგებს ხედავ, ხო უფრო მეტი სტიმული გეძლება და უფრო მეტი გაკეთების სურვილი გიჩდება. რა თქმა უნდა ახლა თითოეულმა ადამიანმა, რადგანაც ახლა კარგად მიდის წონაში კლება და რაღაცა მე გარკვეულ შენ რა წონამდეც გინდა რომ დახვიდე, იმას რომ მიაღწევ, ხო აი აქ უკვე ადამიანმა უნდა აკონტროლო შენი თავი, იცი რომ უკიდურესობაში არ გადავარდე და მე უკვე რაღაცა სერიოზული პრობლემები არ წარმოიქმნას, რა ხო ხდებით, ამას უნდა ძალიან დიდი კონტროლი. იმიტომ რომ თავისებურად შეყოლა იცი სამან, რომ იკლებ გიხარია რაღაცნაირად და კიდე უფრო მეტი შედეგი გინდა, კიდე უფრო მეტი შედეგი და უკვე მიდიხარ ცუდ შედეგებამდე, ისე რომ შენ თვითონ ვერ ამჩნევ ამას, მაგრამ სხვისი თვალით უკვე შესამჩნეველია, ხვდები იქ. და აი ეს ყველაფერი რომ ავირიდო თავიდან, მინდა რომ რა თქმა უნდა გავაკონტროლო ეს ყველაფერი. რა არის იცით, ეხლა კიდე რომ დავიკლებ ცოტა კიდე მინდა, მჭირდება აი რო შემომხედა ხო ადამიანი რო შემომხედავს, ხა ცოტა მჭირდება კიდე, კი ერთი გეტყვით ახლა 5-6 კილოს დაკლება მინდა. აუცილებლად 5-6 კილო უნდა დავიკლო. ხო და გადავწყვიტე რომ დავიწყო სახში ვარჯიში. ანუ აუცილებელია, ეს აუცილებელია მინდა გითხრათ, იმიტომ რომ მუცლის პრესი მინდა გავიმაგრო. კლავები მინდა რომ გავიმაგრო, ფეხები მინდა რომ გავიმკვრივ, გამიმკვრივდეს რა ის. ეხა წონაში როდესაც სიმატებ თავისებურად კანი ხო იწევა, მე როდესაც იკლებ წონაში და ნუ ჩვენი კანი რა თქმა უნდა ისეთნაირად არის მოწყობილი, რომ აგებული რომ მის ელასტიურობა გააჩნია და ნებისმიერ დროს შეუძლია რომ ჩადგეს ფორმაში ხუასია, მაგრამ მაინც ასაკთან ერთად თავისებურად აი ნახეთ რაღაცა ეს ადგილები, ეს არის კუნთები მეგობრებო, კუნთებია გასამაგრებელი და გადავწყვიტე რომ სახლის პირობებში ვივარჯიშო. თუ ვნახე აქ ისეთი ახლომახლო ტერიტორიაზე სატრენაჟორო დარბაზი, ხო ფიტნეს დარბაზებს ეძახიან მე მგონი, ხო თუ ვნახე ეს
კვირაში ერთი დღე ცხოვრია, რომ მე ვფიქრობ, რომ საკმარისია. კვირაში ერთი დღე საკმარისი არ არის, მაგრამ ერთი დღეც რომ მოვახერხო, ხო, ესეც რაღაცა შედეგს გამოიღებს და თან დავატებით სახში, რომ იმას ვაკნე, რა ქვია, ვივარჯიშო. აი ეს ამაკ დაგეგმილი. დაგეგმილი მაგ კიდე რა იცით? მე თქვენ გითხარით წინა ვიდეოებში, რომ კურსებზე ვეღარ მივალ, იმიტომ რომ კვირაში ერთი დღე მომიწევს ხოლმე მისვლა და კვირაში ერთი დღე მე გამოცდებია უკვე, როდესაც დაამთავრებ აი ამ კურსებს, ხო, რომ ჩაამთავრებ ამ სამთვიან კურსს, მე უნდა ჩააბარო გამოცდები და ფიქრობ, რომ ერთი დღე არ იქნებოდა საკმარისი და ამიტომ ვიფიქრე, რომ აზრი არ აქვს რა კურსებზე სიარულს, მაგრამ რაღაცნაირად ეხა იმ დღეს ვიფიქრე ჩემთვის და ვარ მივიდე, თქო, ისე რაღაცაით მივაკითხო, ჩავეწერო. თუ აგვისტოდან იყო ჩაწერა და ეხლა გავარკვევ, მე მივალ, გავარკვევ რა, როგორ, ანუ თუ კიდე ხდება ჩაწერა, თუ არ დამაგვიანდა. ანუ როგორ არის, იცით, ზაფხულის პერიოდში ხდება ჩაწერა და მე ზამთრის პერიოდი, ესეთი ეს ორი პერიოდია რა. ხო და ნახოთ, აბა რომელზეც მომიხერხდება, თუ იქნება ეხლა ჩაწერა, ჩავეწერები ეხლა და თუნდაც ის ერთი დღე ვივლი. არა, უშავს ვივლი. ცოდნა ხო მაინც მექნება, არა, შეიძლება სერტიფიკატი ვერ აიღო, მაგრამ ცოდნა ხო მაინც მექნება და რაღაცას იქნება ავიღო. ხო არავინ არის, იქნებ სულაც ავიღო მე ეს სერტიფიკატი. ხო, ვითომ არ არისო საკმარისი კვირაში ერთი დღეო, მაგრამ ნახოთ. ნახოთ. თუ ჩაზდებ ადამიანის შრომას, ფიქრობ, რომ ყველაფერი გამოვა. მე ასე ვფიქრობ. ვცდი, ცდაბედის მონახეურიო, ხო გაგიგე, ვცდი, ხო გაგიგიათ, ხო და მოვსინჯავ, ნახავ ერთ სიტყვით. ეხლა რაზე მინდა რომ ვისაუბრო, მეგობრებო, ხშირად ხდება ხოლმე რა იცით, მინდა რომ პატარა განმარტება მოგცეთ ამასთან დაკავშირებით. არ მინდა რომ რაღაცნაირად სხვანაირი წარმოდგენები გქონდეთ. იმიტომ რომ მე არ მიყვარს ესე ხანის ელაპარაკი, ხანას ელაპარაკი და რაღაცნაირად ადამიანს მერე ადამიანმა იფიქროს, რომ ესო გვაბოლებსო რა ახალხსო. ესე არ მინდა რომ იფიქროთ. კომენტარები მეგობრებო ძალიან თხოვთ, აი გამიგეთ, შედით ჩემს მდგომარეობაში, რომ მე დროულად ვერ გცემთ პასუხს კომენტარებზე, იმიტომ რომ ბოლო ხანებში ძალიან ბევრი კომენტარი მოდის ხოლმე. ეხლა ეს ორი დღეა ცოტა დასვენებული ვარ. რატომღაც ის არის, რა ქვია, აღარ მოდის იმდენი კომენტარები, მაგრამ მანამდე მოდიოდა ძალიან ბევრი კომენტარები. აი ვერ ვასწრებდი რა, ეხლა ხო დროც ხო გინდა რომ გამონახო, თქვა, შეხვიდე. თან გეტყვით, მიყენია ფილტრზე მე. ჩემი ყველა ვიდეოზე ვდებ ფილტრს, ანუ ხდება კომენტარების გაფილტრა რა. რა არის ახლა ეს კომენტარების გაფილტრა? ვიღაცა ითქვათ არიან ესეთი ადამიანები, რომ შეურაცხყოფელ სიტყვებს წერენ. ჩემ შემთხვევაში ესეთი ადამიანები ერთი რამდენიმე იყვნენ, ისიც ვიცი ვინც იყვნენ, აქ მყოფი ადამიანები იყვნენ, ერთი თითოეულა ადამიანი და ისინი იწერებოდნენ და რაც მიუბლოკე, ეს ყველაფერი მორჩა, აღარავინ იწერება ცუდ კომენტარს, რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას გიხდით თითოეულ თქვენგანს, აი ასეთი გაგებისთვის. ხო და ანუ ფილტრს იმიტომ ვადებ, რომ ჯერ მე ვკითხულობ აი ამ ფილტრს, გაფილტრულ კომენტარებს ჯერ მე ვკითხულობ და მხოლოდ ჩემი დასტურის მერე ქვეყნდება კომენტარები. ხო და ამას ხო დრო უნდა ეხლა რო ვთქვათ იმას ქნა, რა ქვია, ჯერ შენ წაიკითხო, მერე გამოაქვეყნო და თან როგორ არის, იცით, თუ არ გამოაქვეყნე, ჯერ უნდა გამოაქვეყნო და ანუ ჯერ უნდა გამოქვეყნდეს კომენტარები და მე შეგიძლია რომ მისცერო პასუხი, ხვდებით? თქვათ გაფილტრის პერიოდში, როდესაც შენ კითხულობ, ხო, ფილტრი როდესაც აყენია, თან რო წაიკითხო და სანამ გამოაქვეყნებ, მანამდე პასუხის მიწერა არ შეიძლება. ანუ ჯერ უნდა გამოქვეყნდეს ეს კომენტარი და მხოლოდ ამ შემთხვევაში უკვე ხელმეორედ უნდა გადაიკითხო ეს კომენტარი და მისცერო პასუხი. ანუ ამას უნდა დრო, ხო, ხვდებით, ამის ახსნამდე და რა,
დაიჟდე ჯერეს ფილტრში, რასაც ამოვაგდებს კომენტარს, ეს ფილტრი ზოგი დაადასტურო, ზოგი წაშალო, მე ამ დადასტურებულებს ხელახლა უნდა გადახედო და იმის გასცე პასუხი და ცოტა არ იყოს რთული პროცესია. Ხო ხდებით და აი მაქსიმალურად ვცდილობ, რომ პასუხი გაგცეთ, მაქსიმალურად ვცდილობ, რომ დროულად გიპასუხოთ რა ამის თქმა მინდა. Amitom არ გეწყინოთ მეგობრებო, თუ ვინმეს დროულად ვერ პასუხობთ, იმიტომ რომ ზოგმაიცი როგორი კომენტარი მომწერა, რომ აიო ისაო გთხოვ, მიპასუხეო, ანუ რაღაცნაირად ისე უცნაურად ვიგძენ თავი, რომ თითქოს აი ვცდილობ მეგობრებო, მაქსიმალურად ვცდილობ, რომ გიპასუხოთ რა. თუმცა არის ისეთი მომენტები, ეხლა მე კარგად ჩაგახედებთ აი ამ საქმეში, ძალიან გთხოვთ, ყურადღებით მომისმინეთ, არ გადაახვიოთ, აი დაწურილებით აგიხსნით ყველაფერს. მინდა რომ ჩახედულები იყოთ. თუნდაც აი ამ წვრილმან რამეში არა, მე რო ვთქვა რაღაცა პრეტენზიები არ გაგუჩნდეს ერთმანეთთან რა. ჩემთან რო პრეტენზია არავის გაუჩნდეს, ხვდებით ამის ახსნას ვცდილობ რა. ადუღდეს ეხლა ეს ყავა და მე მაგიდასთან გადავალ იქ მირჩევნია რომ დავიშნე და დავლიო ყავა. ისეთი კარგი გამომადგა ეს ყავის მადუღარა. არც კდება, არც არაფერი, აი უმაგრესია. ოღონდ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ვინც გადაწყვიტავთ აი ამ მადუღარის ყიდვას, ხო, ასეთი მადუღარის ყიდვას, როდესაც აადუღებთ ყავას, ხო, არ გამორეცხოთ მაშინვე, ცხელივე ცივი წყალი არ გამოვალოთ, რომ ეგრევე გასკდება. ჩვენი ყავაც მზად არის. ამას ახლა გვერდზე მივდგავ აქეთ. ესე გაცივდეს და მე გავერცხა. არ არის საჩქარო და სასწრაფო. ეხლა სანამ ამ კომენტარების ახსნა განმარტებას დავიწყებ, მეგობრებო, უნდა გითხრათ ერთი პატარა დეტალი. აი უყურეთ. ეს კაბა ძალიან ბევრს გახსოვთ, ხო? ერთიანი არც ქამარი მეკეთა, მთლიანი ჩასაცმელი კაბაა და აი ამ ქამარს, აი ამ პატარა დეტალს რამხელა მნიშვნელობა აქვს, ანუ რამდენად შეუძლია რომ თქვენი ვიზუალი შეცვალოს, ხო ხდებით? და ვფიქრობ რომ მოუხდა და აი მე დავეჯახე მაცივარს. ნახეთ. იმედია ჩანს. ხო, წონაში დაკლება აშკარად მინდა, მჭირდება. ითხოს აი ეგრევე რომ უყურებ ახლა მე ჩემს მას, ახლა კამერაში თავისთავად კამერა თავისებურად ადიდებს. ცოტა სრულსა ჩვენს ადამიანს, მაგრამ მაინც მე ვატყობ ჩემ თავს რომ ჭირდება. მუცელი პრინციპში გამიქრა, ხო, ცოტა დამრჩა, მე ამას დავიმუშავებ კარგად პრესით, დავიწყებ ვარჯიშს და უფ, მაგარ ფორმაში ჩავდგები. ანუ იცით რა არის, მინდა რომ ის ძველი ანა მოვისროლო გვერდზე და თქვენს წინაშე წარსდგეს ახალი ანიკო. წავედით ახლა იქით გადავიდეთ და ვიჯუკჯუკოთ. თანამ წყალსაც წამოვიღებ. განათება შეიძლება არასაკმარისი იყოს, ახლა თქვენ ცოტა ისეთნაირად ხედავთ, მაგრამ არა უშავს ჩემო კარგებო. თავარია ერთმანეთთან ურთიერთობა ხუასია. ეხლა ხო საუბრობდი კომენტარებზე. ხო, აი მაქსიმალურად ვცდილობ რომ პასუხი გაგცეთ ხოლმე რა. ძირითადად მიხერხდება კომენტარების დაწერა საღამოობით, ბევოს რო დავაწვენ, დავაბინავებ, მე რო ჩავწვევი ლოგინში ხოლმე ჩემს საქმეებს რო მოვამთავრებ, მე მიწევს ხოლმე კომენტარების გადახედვა და მოწერა, პასუხის მოწერა. ეხლა ნახეთ საერთოდ რა ხდება, მინდა რომ იცოდეს საერთოდ რა არის ფილტრი, როგორ ხდება, ნუ რაც მე გითხარით ახლა რომ დამაჯერებ ფილტრი, არი ფიქროთ რომ მე როც ფილტრი მიყენია, ვინმეს კომენტარს არ ვაქვეყნებ, ვერავინ ვერ მეტყვის, რომელიც კორექტულად იწერება თქვათ კომენტარებს, ვისთანაც ცენზურა დაცულია, ხო, მე ყველანაირ კომენტარს ვაქვეყნებ აუცილებლად, ვერც ერთი ადამიანი ვერ გამოვა ჩემს წინაშე და ვერ მეტყვის რომ ანა შენ ჩემი კომენტარი არ გამოგიქვეყნებიაო, ხო ასია.
რა თქმა უნდა, ახლა ცუდი კომენტარები თუ იქნება და რაღაცა უზრდელობა იქნება და ის იქნება, ჩემს მიმართ ვიძახი რა, ჩემს მიმართ თუ იქნება, რა თქმა უნდა, ასეთ კომენტარს მე არ გამოვაქვეყნებ. დანარჩენი ახლა ხო? ადამიანმა რომ რაღაცაზე თავისი აზრი გამოთქვას კორექტულად, რა თქმა უნდა, ცენზურა რო იყოს დაცული ხო, რატომაც არა, მეგობრებო. რატო არ უნდა გამოაქვეყნო? მე ამის უფლება არ მაქვს. ეს ფაქტიურად გამოდის თქვენი უფლებების დარღვევა. ხდებით, რომ ადამიანი, რომელიც ნორმალურად იწერება კომენტარს, ზრდილობიან ფარგლებში და მე არ გამოვაქვეყნო ეს. ანუ არ მაწყობს და არ გამოვაქვეყნო, ხო? ეს ჩემი მხრიდან იქნებოდა ძალიან ცუდი. Ну, ძალიან ცუდ შთაბეჭდილებას დატოვებდა თქვენზე, ხო ასე, მაგრამ მერთის წყალობით მე ასეთ რამეს არ ვაკეთებ და არც ვიკადრებ ასეთ რამეს. არავითარ შემთხვევაში არ იფიქროთ ის, რომ რაიმე კომენტარი ან იკარგება YouTube-ზე, არაფერი კომენტარები არ იკარგება YouTube-ზე. YouTube-ს როგორ YouTube-ი როგორ ჩვენგან მოითხოვს რაღაცა უფლებების დაცვას, უფლებების კი რაღაცა კანონების დაცვას, ასევე მომხმარებელიც ითხოვს YouTube-იდან, რომ მისი ინტერესები კანონი იყოს დაცული, კანონით იყოს დაცული, ხო ასეა და არავინ არ მოგატყუოთ, არავინ არ შეგიყვანოთ შეცდომაში, რომ YouTube-ში კომენტარები იკარგება, ასეთი რამე არ ხდება, იმიტომ რომ YouTube-ს აქ იმდენი განყოფილება, სპეციალური განყოფილებები აქვს, მაგალითად წაკითხული კომენტარები, პასუხგაცემული კომენტარები, პასუხგაუცემელი კომენტარები და გაფილტრაზე დაყენებული ესეთი განყოფილება, 3 თუ 4-ნაირი განყოფილებაა და რო შეხვალთ მაგალითად, როდესაც მე აი მაგალითად რო შევდივარ პასუხგაუცემელი კომენტარები, თუ კი რაიმე კომენტარი მოუწერია ვინმეს, თუ თვითონ არ წაშალა, ვინც დააკომენტარა, თუ თვითონ არ წაშალა ხო, მე ამ განყოფილებაში მიჩვენებს, რომ ეს არის წაუკითხავი კომენტარები. ან თუნდაც ფილტრში, ვინც კი იწერება ხო, ფილტრში ყოველთვის აგდებს იქ, ვინ მოიწერა. და მე უკვე ჩემი დასტურის მე ხო რომ დავადასტურე მაგალითად, რომ მინდა რომ ეს კომენტარი გამოქვეყნდეს YouTube-ზე სახალხომ, რომ საჯაროდ გამოქვეყნდეს, ხო? YouTube-ს არანაირი უფლება არ გააჩნია იმისა, არანაირი უფლება არ აქვს, რომ თქვენს მიერ დადასტურებული კომენტარი არ გამოაქვეყნოს ან დაიკარგოს. ეს არის აბსურდი, მეგობრებო, და ეს არის კანონ დარღვევა YouTube-ის მხრიდან, თუ კი არ გამოქვეყნდება კომენტარი, რომელიც თქვენ დაადასტურეთ. ეს კანონ დარღვევაა და არავინ შეგიყვანოთ შეცდომაში, ძალიან გთხოვთ. არიან არსებობენ ისეთი ადამიანები, რომლებიც აჯერებენ ადამიანებს, რომ თითქოს კომენტარები იკარგება YouTube-ზე. ეს არის აბსურდი, ტყუილი, მეგობრებო. Ну რავინ შემედავება ამაში, თუ შემედავება კიდე მომიყვანოს ფაქტები და დამიდასტუროს, რომ ეს ასეა. YouTube-ის მხრიდან ფაქტიურად რა ხდება, იცით? როდესაც შენ ადასტურებ კომენტარს და მე ხალხს ეუბნები, რომ ეს დაიკარგა ეს კომენტარი, ფაქტიურად შენ ამით YouTube-ს ადანაშაულებ. მე მაგალითად ხო, რომ გამოვაქვეყნო და თქვა, უთხრა მე, გითხრათ მე, რომ აი დაიკარგა კომენტარები ხალხო, იცით? ეს გამოდის YouTube-ის დადანაშაულება, ხვდებით? და ამაზე შეიძლება YouTube-მა გიჩივლოს ან ნებისმიერმა ადამიანმა საჩივარო შეიტანოს, რომ რაღაცა შეუძლია თავისუფლად, რომ YouTube-მა რაღაცა გარკვეული ზომები მიიღოს ამასთან დაკავშირებით, ხვდებით? და ძალიან საყურადღებო, მე მაგალითად ძალიან ვფრთხილობ ამხრივ, ვცდილობ, რომ ხალხი არ შევიყვანო შეცდომაში, სწორი ინფორმაცია მოგაწოდოთ, რაც მე ვიცი და რაც მე გამოცდილი მაქვს, ამას გეუბნებით. ასე რომ არ იფიქროთ, რომ ვინმეს კომენტარი ან არ იკითხება, ან იკარგება, ან რაღაცა, უბრალოდ ადამიანის სურვილისამებრა. ახლა არიან ისეთი ადამიანები, ისეთი ვლოგერები, რომ რაც აწყობთ, იმას აქვეყნებენ და რაც არ აწყობთ, იმას არ გამოაქვეყნებენ და მე უბრალოდ თავის გასამართლებლად იძახიან, რომ აი კომენტარები იკარგებაო და ეს აი სრული სიცრუე რა, სრული სიცრუე ეს, მეგობრებო, აბსურდულია ასეთი რამე. ხო გეუბნებით, ეს არის YouTube-ის მხრიდან კანონ დარღვევა, თუ კი არ გამოქვეყნდება თქვენი დასტურის მერე ის კომენტარი. ორი ვარიანტი: ან არ დაადასტურეთ და არ გამოაქვეყნეთ, ან არ გამოაქვეყნე ეს კომენტარი, ან კიდე მიბლოკეთ და წავშალე ეს პიროვნება, ხვდებით? და იმიტომ არ გამოქვეყნდა მისი კომენტარი. სხვა YouTube-ს არ აქვს იმის უფლება, რომ თქვენი კომენტარი არ გამოჩნდეს პლატფორმაზე. YouTube-ი კიდე ესეთი რაღაცა, ისეთი უბრალო და რაღაცა გასართობი კი არა, და ნუ რაღაცა ისეთი უბრალო პლატფორმა არ არის, სოციალური ქსელი არ არის, საკმაოდ სერიოზული ქსელია და ნუ მე ვფიქრობ, რომ ეს სერიოზული პრობლემები იქნებოდა.
amastan dakavshirebit ese ro gaaketos YouTube-ma tsarmoidinet marto sakartveloshi uar arian vlogerebi mtel soplioshi arian kho amdeni vlogerebi arian da tsarmoidinet ekhla ro YouTube-i amden khalks ezet rameebs ro uketevdes ro ai dakargos komentarebi vigatsis komentarebi es ari absurdi megobrebo da zalian gtkhovt ra nu iknebit zalian miamitebi nu daijerebt ragatsa ai უცბად ნუ დაიჯერებთ რაიმე ინფორმაციას, ხო? თუნდაც აი ჩემი ნათქვამიდან, ხო? გადაამოწმეთ, გაიკითხეთ, გამოიკითხეთ, ეხა ვინც ჩახედულია, ვინც ეხა შეიძლება ბევრი ჩახედულია და თავის მართლების გამო შეიძლება გითხრას, რომ აი მე რას ლაპარაკობ, ვიკარგებაო, ხო? მაგრამ მე გეუბნებით. არც ერთი კომენტარი არ დაკარგულა ჯერ. თქვენ წარმოიდგინეთ ამდენ ფილტრში ამდენი ისინი მოდის, რა ქვია, კომენტარები მოდის და ვერც ერთი ვერ მეტყვის, რომ ჩემი კომენტარი რატო არ გამოაქვეყნა. უბრალოდ შეიძლება ამ ადამიანმა მითხრას, რომ აი რატო არ მიპასუხე კომენტარზე, რომ მოგწერე რატო არ მიპასუხე. აი შეიძლება ეს პრეტენზია გამოთქვას მომხმარებელმა, ანუ ვინც დააკომენტარა. თორე ის რომ კომენტარი დაიკარგა, ხო, ვერავინ ვერ მეტყვის. ეხლა არის ესეთი მომენტები, რომ აი ძველ ვიდეოებს რო აკომენტარებენ, თქვენ წარმოიდგინეთ ძველ ვიდეოებს რო უკომენტარებენ, ხო, იმასაც კი აგდებს, გიჩვენებს. წაუკითხავ კომენტარების განყოფილებაში, რომ შეხვალ იქ ყველა ვიდეოზე, თუ კი რაიმე კომენტარი მოდის ნებისმიერ ვიდეოზე, წაუკითხავ კომენტარების განყოფილებაში, ხედავ იმ მესიჯებს, რა, იმ კომენტარებს. კიდევ ერთხელ ვთქვი, თუ თვითონ არ წაშალა იმპიროვნება, ვინც დაწერა ეს კომენტარი. აი ეს მეგობრებო, ამის თქმა მინდოდა, ასე რომ მინდა იცოდეთ, რომ თუ კი თქვა დროულად არ გაგეცით პასუხი, ვერ მოგწერეთ, ეს იმის ბრალია უბრალოდ, რომ დროს როცა ვნახულობ, მაშინ ვახერხებ კომენტარების გადახედვას, ნახვას, მოწერას, მაგრამ ხო გეუბნებით, მაქსიმალურად ვცდილობ, რომ იყოთ ინფორმირებულები და მაქსიმალურად ვცდილობ, რომ გაგცეთ პასუხი ყველა თქვენს კომენტარებს. არის ახლა ისეთი კომენტარები, პასუხი გაუცემელი, აი ისეთ რაღაცას მწერს ზოგი, რომ თვლი საჭიროდ გამოვაქვეყნე, როგორ არ ვაქვეყნებ, მაგრამ პასუხს არ ვცემ. ასეთი რამე კი გამოქვეყნებით, ყველანაირ კომენტარს ვაქვეყნებ, მეგობრებო, ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა. რაც გინდათ მითხარით, რაც ჩემს შესახებ, რა ვიცი, უბრალოდ შეურაცხყოფელი კომენტარი თუ იქნება, ამას არ გამოგიქვეყნებთ. ხვდებით და შეურაცხყოფა კიდე არ გვინდა. მოიქცეთ ცივილიზებული, როგორც ცივილიზებული ადამიანები. გამაკრიტიკეთ, გამოთქვით თქვენი აზრი, ოღონდ კულტურულ ფორმებში. გოხტათ, აი რო იტყვიან ხოლმე, აი კულტურულად გალანძღაო რა. აი ესე შეგიძლიათ გააკეთოთ, თუ კი რაიმე არ მოგწონთ ჩემში, ხო ასეთი რამე შეგიძლიათ გააკეთოთ. მაგრამ ეხლა ისეთი რაღაცეები მოიწერეს, ხო, ზოგიერთებმა, აი აქ ერთმა ვიცი, ახლა საქართველოში წავიდა ის პიროვნება და ნუ სასაცილოა უბრალოდ. მე ამ საკითხზე მინდა ვისაუბრო რა ცალკე ვიდეოში ამასთან დაკავშირებით. აი ასე, ჩემო კარგებო, ამის თქმა მინდოდა თქვენთვის, ამ ინფორმაციის მოწოდება მინდოდა თქვენთვის. თან გითხარით მიზეზი იმისა, თუ რატო ვერ გცემთ დროულად პასუხებს და თან ჩაგაყენეთ საქმის კურსში რა, როგორ და რანაირად ხდება YouTube-ზე კომენტარების გამოქვეყნება და საერთოდ კომენტარებთან დაკავშირებით საერთოდ რა ხდება. აი ასე. ხო, რა თქმა უნდა, შეიძლება რომ შენ პირადად შენც დაბლოკო, სამთლიანად დაბლოკო, სულ გამორთო. ხდება, ერთ რამეს დავამატები, ხდება კიდე ესეთი რაღაცა, რომ YouTube-ი ზოგჯერ თუ კი რაღაცა საეჭო სიტყვას, აი შეიძლება საეჭო სიტყვასთან მიახლოებული რაღაცა სიტყვა იყოს, ხვდებით და ამ შემთხვევაში დროებით შეიძლება გათიშოს კომენტარები. ნახეთ, ხაზგასმით ვიძახი, დროებით, სამუდამოდ კი არა, დროებით თიშავს კომენტარებს. მე რო ხდება უკვე იქ გადამოწმება, რომ ყველაფერი რიგზია და ეს სიტყვა უბრალოდ მიმსგავსებულია, მსგავსი სიტყვაა, ხო, მე ავტომატურად უკვე სწორდება რა. ზოგჯერ რაღაც ხარვეზებია ხოლმე, მაგრამ სულ რამდენიმე ხანი გრძელდება ეს, რომ სამუდამოდ რომ დაკეტოს კომენტარები YouTube-მა და არ გამოაქვეყნოს თქვენი კომენტარი, ამის უფლება არ აქვს, თუ კანონ დარღვევა არ არის რა, მე ხო ხვდებით ამის თქმა მინდა. ანუ როგორც თქვენი მხრიდან არ უნდა იყოს კანონ დარღვევა რაღაც, აი კომენტარებთან დაკავშირებით ვიტყვი,
იყო, ასევე არ უნდა იყოს, არ არის YouTube-ის მხრიდან, არ უნდა იყოს YouTube-ის მხრიდან კანონ დარღვევა. აი ასე. დაგემშვიდობებით, მეგობრებო, კარგია თქვენთან ჭუკჭუკი, მაგრამ უნდა დაგემშვიდობოთ საქმეები მაქვს, უნდა გავიქცე. კარგად იყავით, მაგრად იყავით, მაგრად ვიყავით, უნდა მეთქვა. დარჩენილი საღამო მინდა რომ მშვიდობიანი საღამო გისურვოთ, სიყვარულით სავსე საღამო გისურვოთ და რავი, ერთმანეთის სიყვარული მინდა რომ გისურვოთ, გაუფრთხილით ერთმანეთს, იყავით ჯანმრთელები და ღმერთით ფარავდეთ თითოეულ თქვენგანს. აბახე და აბახო, შეხვდებით მომავალ ვიდეოში. ნახვამდის.